ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხელისუფლება პასუხისმგებელია ჩვენს წინაშე. ჩვენ ვაძლევთ უფლებას და ხელისუფლება მოქმედებს ჩვენი სახელით. ხელისუფლება ქმნის დიდ პოლიტიკას და ჩვენ განვშით, ვიმსჯელობთ და განვიხილავთ დიდ პოლიტიკას აქ, პატარა პოლიტიკაში. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ყოველ ორშაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, 17 საათსა და 15 წუთზე. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. მოგესალმებით, ეთერშია პატარა პოლიტიკა და მე რუსამა ჩაიძე ვარ. წელს გვაქვს ბოლო შეხვედრა, წლის ბოლო შეხვედრა ჩვენი და შევაჯამებთ წელს მომხდარ ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვან მოვლენებს, რა იყო ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ცხადია, ყველაფერზე საუბარს ვერ მოვასწრებთ, თუმცა გამოვარჩევთ მაინც რამ შექმნა პოლიტიკური ამინდი ქვეყანაში და რა შედეგები შეიძლება მოიტანოს თუნდაც მომავალი წლის პოლიტიკისათვის. ჩვენი გადაცემის სტუმარია ნიკა ჩიტაძე, ანალიტიკოსი, პოლიტოლოგი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. დავიწყოთ ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტით, რა იყო ჩემი აზრით არჩევნები. თქვენ როგორ ფიქრობთ? კი, რა თქმა უნდა, ჩემის აზრით საქართველოსთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ბუნებრივია პოლიტიკური მოვლენა გახდათ საპრეზიდენტო არჩევნები. მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, უკვე ძალაში შევიდა ის საკონსტიტუციო ცვლილებები, რომლის მიხედვითაც პრეზიდენტის უფლებამოსილება კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, იზღუდება, მაგრამ მიუხედავად ამისა, საპრეზიდენტო არჩევნებს მაინც უდიდესი მნიშვნელობა ენიჭებოდა, იმიტომ რომ აქტივისტური არჩევნები გარკვეულწილად გახდათ არა მხოლოდ საპრეზიდენტო არჩევნები, არამედ გახდათ გარკვეულწილად რეფერენდუმი თუ როგორია მოსახლეობის ნდობის ხარისხი ხელისუფლების მიმართ და როგორი არის შესაბამისად ხელისუფლების ლეგიტიმურობის ხარისხი. და ზოგადად როგორია ქვეყანაში პოლიტიკური პროცესი? პოლიტიკური პროცესი, კი, აქედან გამოდი როგორი არის ქვეყანაში პოლიტიკური პროცესი, ანუ ეს ყველაფერი შეიძლება განისაზღვროს შემდეგი პარამეტრებით, ხო? თქვათ, რამდენი პროცენტი მოსახლეობის თუ ამორჩეველთა მხარს უჭერდა, ასე ვთქვათ, ხელისუფლების მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს, ნუ ბუნებრივია მას ახლა დამოუკიდებელ კანდიდატს ვერანაირად ვერ უწოდებთ ეს ერთი და რამდენმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა არჩევნებში. ანუ რამდენმა ადამიანმა მიიღო, ამით შეგვიძლია ჩვენ თქვათ, განსაზღვროთ, რამდენი ადამიანი არის ამ შემთხვევაში თქვათ აპოლიტიკური, თქვათ, რომელსაც ნაკლებად აინტერესებს დღევანდელ დღეს, თქვათ, ის პოლიტიკური პროცესები, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს და უფრო კონცენტრირებულია, თქვათ, სოციალურ და სხვა საკითხების, ასე ვთქვათ, პრობლემების გადაჭრაზე. ან თქვათ, შესაბამისად, გარკვეული ნაწილი, ვინც არ მივიდა არჩევნებზე, შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ მათ გააჩნიათ, ასე ვთქვათ, ნიჰილისტური დამოკიდებულება თითოეული პოლიტიკური პარტიის მიმართ, მათ შორის მმართველი ძალის მიმართ, მათ შორის ოპოზიციის მიმართ. და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, საინტერესო არის, რა თქმა უნდა, რომ საქართველოს პირველად ამ შემთხვევაში გაიმართა მეორე საპრეზიდენტო არჩევნების ისტორიაში. საქართველოს პირველად გაიმართა მეორე ტური, თუმცა სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ეს მეორე ტური განსაკუთრებით ის არ აკმაყოფილებდა დემოკრატიულ სტანდარტებს და ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაინც მთლიანობაში საქართველოს ამ შემთხვევაში 2018 წელს არ არის გამარჯვებული. საერთო ჯამში ეს არის ჩემი პირადი მოსაზრება. შეიძლება რაღაცა დადებითი იყო, თქვათ, მაგალითად ნატოსთან თანამშრომლობის მიმართულებით, მაგალითად აუცილებელი აღინიშნოს, რომ თქვათ, ჩატარდა ნატოს ეგიდით ერთობლივი ცნები საქართველოს ტერიტორიაზე, სადაც 3200-მდე სამხედრო მოსამსახურე, თქვათ, საქართველოს და ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნებიდან მიიღო მონაწილეობა. კი ბატონო, თქვათ, გაიზარდა ტურისტთა ვიზიტორთა რაოდენობა საქართველოში და მან გადააჭარბა 8 მილიონ ადამიანს. რა თქმა უნდა, ეს არის მისასალმებელი, ბუნებრივია, მაგრამ მეორეს მხრივ, ჩემის აზრით, საპრეზიდენტო არჩევნებმა, ჩატარების პროცესმა თავისი ნეგატიური თაღი აქა დაასვა მთლიანად საქართველოში 2018 წელს განვითარებულ პოლიტიკურ თუ სოციალურ-ეკონომიკურ მოვლენებს.
ცხადია, როდესაც ვსაუბრობთ ახლა ტურისტების გაზრდაზე გასაგებია, თუმცა არც ეკონომიკური ზრდა არ არის ისეთი, რომ ჩავთვალოთ, რომ ეს იყო რაღაცა განსაკუთრებული წინსვლა ქვეყნისთვის, თავი რომ დავანებოთ პოლიტიკურ მხარეს და ვისაუბროთ მხოლოდ ეკონომიკურ მხარეს, იმიტომ რომ არა დემოკრატიულ ქვეყნებში ჩადიან ხო ტურისტები და ამით ქვეყნის მდგომარეობაზე დიდად ვერ ვიმსჯელებთ, მით უმეტეს, როდესაც ვერ ვიტყვით, რომ ტურიზმს ჰქონდა რაღაცა გადამწყვეტი მნიშვნელობა ეკონომიკური თვალსაზრისით. ესეც საინტერესო ფაქტორია ეკონომიკური მიმართულებით რა გვაქვს, ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს, რაც არ უნდა თქვან ეკონომიკის მინისტრმა რომ ჩვენ გვეჩვენება რაღაცეები და პრემიერმა თქვას რომ თითქოს გაზაფხულის შემდეგ 10%-ით შემცირებულა სიყარიბე. ხო, მოვისმინეთ ეს განცხადებები სულ რამდენიმე დღის წინ. ჩვენთვის თავარი მაინც ვიწყებთ საუბარს პოლიტიკური მდგომარეობიდან, პოლიტიკური ვითარებიდან. არჩევნები კი ცდილობს ხელისუფლება თქვას, რომ არჩევნები ადარებს, სხვადასხვა პერიოდის არჩევნებს ადარებენ, იგივე მათი ხელისუფლებაში მოსვლამდე, თუნდაც 2012 წლის არჩევნებს და როგორი შეფასებები კეთდებოდა. თუმცა ყველა ვნახეთ ეს შეფასებები, რაც არის ცალსახად ნეგატიური შეფასებებია და იმოქმედებს ალბათ, როდესაც გამოქვეყნდება უკვე ჩვენი მსმენელებისთვის კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ 2018 წელს გამოქვეყნდა 2017 წლის მდგომარეობა, როგორც წესი წინა წლის მონაცემებზე დაყრდნობით აქვეყნებენ ეკონომისტის შეფასებებს გულისხმობ დემოკრატიის მაჩვენებელი Human Rights Watch და ასე შემდეგ, ხო? Freedom House-ის მონაცემები გამოქვეყნებულია 2017-ის მონაცემები 2018 წლის მდგომარეობას რაც ასახავს. საკმაოდ ნეგატიურია ეს მონაცემები, არაფერი გაუმჯობესება, ცალკეულ კომპონენტებში შემცირებულია საქართველოს მდგომარეობა, ისევ ნახევრად თავისუფალი ქვეყნების რიგში ვდგავართ, არანაირი წინსვლა, ცალკეულ კომპონენტებში ვიმეორებ შემცირებულია. მომავალ წელს აი ამ არჩევნების შედეგად უფრო ნეგატიური იქნება ეს შეფასება. თუ კი რაიმე გარდამტეხი არ მოხდეს. არის თქვა სურათი ისეთი, დღეს ვისაუბროთ იმაზე, რომ მომავალი წლისთვის დემოკრატიის გაუმჯობესების თვალსაზრისით რაღაცა ნაბიჯები შეიძლება იქნას გადადგმული. მოგახსენებთ, კი, ეკონომიკას რაც შეეხება თქვენის დებართვით ავდიშტავ, კი, რა თქმა უნდა, პარადოქსია, ხო, ერთის ხური ვთქვათ, სტატისტიკის დეპარტამენტი გვატყობინებს, რომ მაგათაც საქართველოს მხრიდან ექსპორტი გაიზარდა დაახლოებით 24%-ით და პირველად, თქვათ, საქართველოს ისტორიაში ექსპორტის მოცულობამ გადააჭარბა 3 მილიარდ ამერიკულ დოლარს. თუმცა ან იგივე თქვა ტურისტების რაოდენობა ხო გადააჭარბა 8 მილიონ ადამიანს, მაგრამ აქ ისმის კითხვა ხო, აღნიშნულმა ხელი უნდა შეუწყოს აღნიშნულმა პროცესებმა ქვეყანაში უცხოური ვალუტის შემოსვლას. მაშინ რატომ ხდება ისე, რომ ქართული ლარის ეროვნული ვალუტის კურსი უცხოურ ვალუტებთან მიმართებაში ვთქვათ ეცემა, ხო? და ბუნებრივია ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ვთქვათ 2-3%-იან ეკონომიკურ ზრდას ჰქონდეს ადგილი, მაგრამ რა თქმა უნდა აღნიშნული რანაირად ვერ იქნება გარდამტეხი იმისთვის, რომ ის სოციალურ-ეკონომიკური ხასიათის გამოწვევები, რომლის წინაშეც საქართველოს დგას, გადაჭრილ იქნეს, ხო? სამწუხაროდ ისევ და ისევ დღევანდელ დღეს მოსახლეობის უმრავლესობა თუნდაც იგივე საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ ჩატარებული გამოკითხვების შედეგად, ან იგივე ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული გამოკითხვების შედეგად, მოსახლეობის 60%-ზე მეტი თვლის, რომ მთავარი პრობლემა ქვეყნისთვის ეს არის უმუშევრობა, ეს არის ეკონომიკური ხასიათის პრობლემები, ამიტომ მხოლოდ 10% თვლის, რომ ქვეყნისთვის მთავარი პრობლემა ეს არის ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა. ამ თანდათან იკლებს, ასე ვთქვათ, იმ ადამიანთა რიცხვი, რომელიც თვლის, რომ მთავარი პრიორიტეტი ქვეყნისთვის ეს არის ტერიტორიული მთლიანობა. იმდანაც ვთქვათ, ბევრი ადამიანი აწყდება, ვთქვათ, ამ ეკონომიკური ხასიათის პრობლემას, რომ მათი, ასე ვთქვათ, ყურადღება დღეს გადატანილია სწორედ რომ აი ეკონომიკური პრობლემების და სოციალური პრობლემების მოგვარებაზე. როგორც ასეთზე, ხო? ესე იგი, თუმცა კი თუ ვაჭრობა გაიზარდა და თუ ტურისტების რაოდენობა გაიზარდა, აღნიშნულ ფაქტს ხოლმე მივესალმები, თუმცა ეს უფრო ალბათ უფრო კერძო სექტორის დამსახურება ამ შემთხვევაში, თორე ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს ნიანში და პროდუქტის 90%-ზე მეტი იქნება სწორედ რომ კერძო სექტორში, ხო? კარგი, ახლა შეეხება თქვენს კითხვას. უშუალო კითხვას 2019 წელს თუ იქნება რამესვლებები ამაზე ჩვენ რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ, ახლა ეთერში რეკლამის უბრალოდ ვერ მოვასწრებთ, რომ აი ამ თემაზე დავიწყოთ მსჯელობა, იმდენად ცელი
და უფრო დეტალურად სასაუბროა ვიდრე რეკლამაზე გავაკეთეთ ჩვენს მსმენელებს ვინც ახლა შემოგვიერთდა და ვეტყვით რომ ჩვენ ვსაუბრობთ ვაჯამებთ წლის მნიშვნელოვან მოვლენებს და ჩვენი სტუმარი არის ნიკა ჩიტაძე პოლიტოლოგი ანალიტიკოსი რომელთან ერთადაც ვსჯელობთ სწორედ აი ამ ცალკეულ საკითხებზე ახლა ეთერში რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით ცხადია ამ წლის შეჯამების თემით ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხელისუფლება პასუხისმგებელია ჩვენს წინაშე. ჩვენ ვაძლევთ უფლებას და ხელისუფლება მოქმედებს ჩვენი სახელით. ხელისუფლება ქმნის დიდ პოლიტიკას და ჩვენ განვშით, ვმსჯელობთ და განვიხილავთ დიდ პოლიტიკას აქ, პატარა პოლიტიკაში. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ყოველ ორშაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, 17 საათსა და 15 წუთზე. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. რეკლამის შემდეგ ჩვენ დავბრუნდით ეთერში და საუბრობთ წელს მომხდარ მნიშვნელოვან მოვლენებზე საუბრობთ, ვაჯამებთ წელს ასე ვთქვათ და დავიწყეთ არჩევნებზე საუბრით. ბატონიკა საუბრობდით იმ შედეგზე, რაც ექნება ამ ყველაფერს მომავალი წლისთვის და რა გავლენას იქონიებს. დიახ, თქვენ როგორ ფიქრობთ, წავა თუ არა დემოკრატიის გაზრდისკენ პროცესები? ჩემი აზრით და ღმერთფახნას ვწდებოდე, მაგრამ მე მგონია რომ 2019 წელს ვერ მოხდება საქართველოში დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება, გამტკიცება. ვინაიდან და რადგანაც იცით როგორ არის დღეს ჩემი აზრით ხელისუფლებას და პირადად ბატონ ივანიშვილს აქვს განცდა რომ რაც არ უნდა თქვა უკმაყოფილო იყოს თქვა მოსახლეობა თქვა აი არჩევნების დროს მე მაინც ამ შემთხვევაში ჩემსაც გავაკეთებ ხო თქვა მოვისყიდავ 5 კილო კაპ არ მინდა ხა ისეთ რაღაცნაირად როგორ გითხრათ არავის შეურაცხყოფა არ მივაყენო თქვა ჩემ თანამოქალაქეებს ახლა დიდი ხანი მაინც თავს ვიკავეთ მაგრამ მაინც იძულებული ვარ თქვა ხო ხი შემთხვევაში აღნიშნო რომ თქვა პრობლემა არის თქვა ჩვენ ქვეყანაში პოლიტიკურ კულტურასთან დაკავშირებით რომ შე შემთხვევაში თქვა ბატონო ნიკა გაგაწყვეტინოთ ბოდიშს გიხდით მე მანიშნებო რომ ხაზზე ყავს ასევე ანალიტიკოსი გია ხუხაშვილი რომელიც დღევანდელ გადაცემაში ტელეფონით ჩაგვერთვება მოგესალმებით ბატონო გია დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის ჩვენ საუბრობთ წელს მომხდარ ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენებზე და საუბარი დავიწყეთ არჩევნებით თქვენ რას ფიქრობთ რა არის ყველაზე მთავარი რაც წელს მოხდა და რა გავლენას იქონიებს შემდგომი პროცესებისათვის საქართველოში პოლიტიკური პროცესების განვითარებისთვის განსაკუთრებული არაფერი არ მოხდა, ეს დეგრადაციის პროცესი გრძელდება პრინციპში ყველა მიმართულებით, სოციალური რისკები იზრდება, ეკონომიკაში მაინც და მაინც ისეთი სერიოზული ოპტიმისტური პროგნოზის გაკეთება ძნელია, დემოკრატიის ხარისხმა გარკვეულწილად დაიკლო და ეს უკავშირდება არჩევნებს, რაც შეეხება კონკრეტულ მოვლენებს, პირველი მოვლენა შეიძლება პირველ მოვლენა დავასახელოთ ბიზნესმენის ფორმალიზება ლეგალურ პოლიტიკაში, ანუ მისი დაბრუნება, რამაც გარკვეული მოლოდინები გააჩინა და მისგან ელოდნენ პირველი პარტიული დისციპლინის გარკვეულწილად აღდგენას და პრინციპში ეს ტაქტიკური ამოცანა შეასრულა. მაგრამ რაც შეეხება სახელმწიფოებრივ ამოცანებს, ანუ სისტემური რეფორმის დახმარებას, რაც იყო დაკვეთა პრინციპში ისავე მიმართული, ამ მიმართულებით მან არაფერი არ გააკეთა, არ ჩათვალა საჭიროდ და ეგონა ეთყობა, რომ ძალიან იოლად გადააგორებდა ამას ყველაფერს. ამას მოყვა მერე არჩევნებზე შექმნილი პრობლემები და პრინციპში პირველი ტურის შემდეგ გავითარებული მოვლენები, როდესაც ქართული ოცნება დადგა სერიოზული პრობლემის წინაშე, ფაქტობრივად დააგო ფილოსოფიაში არჩევნები ნაციონალური მოძრაობის ეს ორი ნაწილი როიგულისმო ჯამურად, ხო, აი ამ ჯგუფთან, რაც იყო სრული, ესე რომ ვთქვათ, ისტერიკის საფუძველი გახდა ქართული ოცნებისთვის, ანუ ამის შემდეგ უკვე ჩვენ ნახეთ ამ კონსერვატული ფრთის, ანუ ულტრაკონსერვატული ფრთის გააქტიურება და გადატეხა ამ სიტუაციის ფაქტობრივად ეს იყო მოვლენა, მაგრამ აი აქ დემოკრატიის ხარისხი მკვეთრად დაიწია, იმიტომ რომ პრაქტიკულად არანაირ მანკიერებაზე არ უთქვამთ ქართულ ოცნებას უარი.
ის რაც დამახასიათებელი იყო წინა ხელისუფლებისთვის და რაღაც ახალი ელემენტებიც კი შემოიტანა ამ კუთხით ამ თამაში და ეს აღინიშნა როგორც ქვეყნის შიგნით ასევე ქვეყნის გარეთ და მესამე დამაგვირგვინებელი შეიძლება ითქვას არის აი ეს პროცესები რაც ვითარდება სასამართლო სისტემის ირგვლივ. პრინციპში აი ეს სამი მოვლენა რაც ალბათ განსაზღვრავს 2019 წლის კრიზისი. იმიტომ რომ ჩვენ ახლა დგავართ ერთგვარ წყალგამყოფთან აი სასამართლო სისტემა არის ფაქტობრივად ბოლო ტესტი ქართული ოცნების ქვის და დიდწილად აქ მიდგომები ამ საკითხთან დაკავშირებული მიდგომები განსაზღვრავს როგორც ქართული ოცნების პერსპექტივას, ასევე სახელმწიფოებრივ პერსპექტივასაც შეიძლება ითქვას. დიახ, ბატონო, თქვენც ახსენეთ და ჩვენც ვსაუბრობდით ამაზე. ივანიშვილის დაბრუნება გაზაფხულზე, როდესაც მან გადაწყვიტა ეს ნაბიჯი გადაედგა, მაშინ ახსნა და ყველამ ვიცოდით, რომ ეს იყო შიდა დაპირისპირების გარკვეულწილად მოგვარების მცდელობა, თუმცა წლის ბოლოს ახლა ვნახეთ, რომ ეს დაპირისპირება მის გუნდში ძალიან გამოიკვეთა და უკვე ღიად დაუპირისპირდნენ ერთმანეთს შიდა ჯგუფები. ეს ვერ მოგვარდა ეს პროცესი, შეიძლებოდა მოგვარება თუ არა და იქნება თუ არა გადამწყვეტი აი 2019 წელს ეს თემა, როდესაც ქართული ოცნების შიდა დაპირისპირებები ძალიან ცალსახა გახდა, დიახ. რაც შეეხება ტაქტიკური ამოცანა, მან თავის დროზე გადაწყვიტა ეხლა ეს მისთვის ძნელი არ იყო გამომდინარე იქიდან რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ეკლექტური გაერთიანებაა ქართული ოცნება და ფაქტობრივად ამ ადამიანებს არაფერი არ აკავშირებს ერთმანეთთან, ხო არ არსებობს რაღაცა ერთობლივი ანუ საერთო სოფლმხედველობა, საერთო გეგმებიც კი არ არის, ხო ანტაგონიზმი საკმაოდ მაღალი იყო, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ პრინციპში ეს არის ერთგვარი პარაზიტული სისტემა, რომელიც მთლიანად დიდინევენიშვილის რესურსებს ეხმებოდა და მისი მხრებიდან ჩამოსვლა მაინც და მაინც არავის არ უნდა და დღეს არ უნდა დამეცნოთ, ხო? რაღაც თანაცხოვრების ფორმულას მოულოდა. საქართველოს საკმაოდ გავრცელებული ფენომენია, ძალიან ბევრი ოჯახი ვიცით ჩვენ, რომლებიც ვერ იტანებენ თურქმარი, მაგრამ თელი ცხოვრება ერთად ცხოვრობენ. ხო, აი დაახლოებით აი ამ რაღაცა სიკეთის ირგვლივ. ეს სიკეთე ამ შემთხვევაში არის დიდინევენიშვილის რესურსი მეტი არაფერი. მაგრამ წლის ბოლოს ეს აი დღეს ამ პროცესის გამწვევა გამოიწვია იმან, რომ აი ეს ფერთა ქართული ოცნების გადამწიფებულ თინეიჯერებს ეძახი ახალგაზრდების, რომლებიც დომინირებენ საპარლამენტო ცხოვრებაზე და დიდწილად მათ აქვს შორს მიმავალი პოლიტიკური ამბიციები სისტემის შიგნით. მათ განიცადეს ფიასკო, იმიტომ რომ პირველ ტურამდე ნათაირეს პასუხისმგებლობა პროცესზე და ფაქტობრივად დააგეს არჩევნები, რის შემდეგაც უკვე კონსერვატულებთა გააქტიურდა და მათ შედეგი დადეს. აქედან გამომდინარე, აი ამ ახალგაზრდებს გაუჩნდათ საფრთხის განცდა იმისა, რომ მათ ჩაჩუჩების პროცესი დაიწყებოდა და დაიწყეს ეს ფორსირებულად დაიწყეს სასამართლოზე კონტროლის დაწესება. იმ მარტივი გათვლით, რომ თუ ისინი სასამართლოზე როგორც ძალიან სერიოზული ინსტიტუტზე კონტროლს ესე რომ ვთქვათ დაამყარებდნენ და ამ თამაში შეიწევდნენ ივანიშვილს და მასაც თანამონაწილეს გახდიდნენ, ამით ისინი შეინარჩუნებდნენ ამ დომინანტურ მდგომარეობას პარლამენტში. აი ეხლა ვართ აი ამ გარდამავალ ეტაპზე. ფაქტობრივად ეხლა ბიზნესმენი დგას სერიოზული დილემის წინაშე. მას აქვს ორი ვარიანტი, ან შედის ამ თამაში, ანუ მთელ ამ ჭურჭხს რაც უკავშირდება სისტემის ბურუსიზაციას, თავის თავზე იღებს პასუხისმგებლობას და შესაბამისად ეს პოლიტიკური ამაში მოუწევს ძალიან სერიოზული პოლიტიკური ფასი გადახდა, ან დისტანცირდება ამ პროცესიდან და კონსერვატორებს აწევს საშუალებას, რომ ეს ახალგაზრდები შეჭამონ. ანუ ფაქტობრივად ჩააჩოჩონ სერიოზულად სახელმწიფო ბერკეტებიდან. აი ეს დღეს ბუნდოვანი სურათია, ბოლომდე ჯერ სურათი არ არის გარკვეული და იქიდან გამომდინარე რა გადაწყვეტილებას მიიღებს ივანიშვილი. ალბათ გვაქვს ორი სხვა სცენარი. ერთ შემთხვევაში
ფაქტობრივად მე ვფიქრობ თუ აი ეს მურუსიზაციის ჩაბეტონება დაიწყო მაშინ ივანიშვილს აქვს ძალიან სერიოზული გრძელვადიანი პრობლემა ჩემს აზრით რაც დასრულდება სრული კრახით და თუ ის ესე რომ თქვა დისტანცირდება ამ პროცესიდან და რაღაცნაირად მოხერხდება სასამართლოში მიმდინარე ამ ბანკიერების შეჩერება, ბანკიერი პროცესების შეჩერება, ну, მას თეორიული შანსი კიდე რჩება, რომ რაღაცა შეცვალოს და რაღაც პატარა პოზიტივი მაინც გააჩინოს პროცესებში და შანსი გაიჩინოს მოკლედ იმისა, რომ რაღაც პერიოდი მაინც შეინარჩუნოს ძალაუფლება. აჰა, გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო გია ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. ნიკა, გია ხუხაშვილის მოსაზრება არის ასეთი, ახლა რასაც ვსაუბრობდით, ჩვენს მსმენელებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ის პროცესები, რაც დღეს სასამართლოსთან დაკავშირებით მიდის, იქნება გადამწყვეტი, შეძლებს თუ არა ქართული ოცნება შიდა გამოვლენის შიდა დაპირისპირებას გაუმკლავდეს და პროცესები გადაიყვანოს ნორმალიზებისკენ. რას ფიქრობთ, იყო თუ არა ეს სასამართლო პროცესები, რაც მიდის ბოლო დღეების განმავლობაში, გამოხატულება იმისა, რომ შიდა დაპირისპირება მიიღო, შიდა დაპირისპირება გამოვლინდა სწორედ სასამართლოსთან დაკავშირებით ახალგაზრდები, ასეთი ახალგაზრდები, ვინც არიან ქართულ ოცნებაში, სწორედ აი ამ სასამართლოს მეშვეობით ცდილობენ თავისი პოზიციების გამტკიცებას და თუ კი ივანიშვილი დაახვება ამას, მაშინ მოახდენენ ისინი საკუთარი პოზიციების გამაგრებას. აი ასეთი იყო მოკლე შინაარსი, რო ვთქვათ, ჩვენი მსმენელებისთვის, რაზეც ხუხაშვილი საუბრობდა და ამბობს, რომ სწორედ ამაზე იქნება დამოკიდებული, როგორ განვითარდება პროცესები. თქვენ რას ფიქრობთ? აღნიშნულზე ბევრი არის დამოკიდებული. რაც შეეხება ახალგაზრდებს, სხვადასხვა ძალიან საინტერესოა, რომ მათი უმრავლესობა არის, ასე ვთქვათ, კვირიკაშვილის კადრი. თუ გავიხსენებთ ჩვენ 2 წლის წინ საპარლამენტო არჩევნების წინ გავხსოვთ ხო დიწამურში ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრმა კვირიკაშვილმა წარმოადგინა თქვა გუნდი და ხო 15 კაცი წარადგინა საზოგადოების წინაშე ძირითადად ადამიანები ვინც თქვა განათლება მიიღო დასავლეთის წამყვან უნივერსიტეტებში და შემდგომში თქვა ისინი ჩასმული იქნენ საპარლამენტო სიაში და შემდგომში თქვა მოხვდნენ ესე იგი უკვე საქართველოს პარლამენტში, ხო? შედარებით კი უკეთესი არის, თქვათ, რომ თქვათ მართლ ძალაში არიან, თქვათ, ასე ვთქვათ, ახალგაზრდები, რეფორმატორთა გუნდის წარმომადგენლები, ნამდვილიმე ეს ადამიანი და მათ ჩაანაცვლეთ, თქვათ, ჩაანაცვლეს ეს ეგრეთ წოდებული ძველი გვარდია, ხო? რომელიც იქ რეალურად არაფერს არ აკეთებდა, თქვათ, გახსოვთ, ხო, ძველი გვარდია, ივანიშვილმა რო უხმო, ხო, გახსოვთ, ახლა მეორე ტურში, ხო, ნუ ახლა ზოგი რა ვიცი, ახლა ზოგი ჩხუბს იწყებდა, თქვათ, ხო, იქ არაფერს არ აკეთებდა, თქვათ, გახსოვთ ხო შეჭილა ერთხელ უსუპაშვილმა თქვათ ივანიშვილს რომ მსახიობების სპორტსმენი არაფერს არ აკეთებენო და ნუ ერთ-ერთი მსახიობის ასე თქვათ პროტესტი გამოიწვია აღნიშნულმა ხო იქ თქვათ ერთ-ერთი პირდებოდა რომ ქუთაისში თქვათ ნავსადგური დავაარსო და შემდეგ ხო ხა რა თქვა უკეთესია რომ თქვათ დღეს ეს ახალგაზრდული გუნდი არის წარმოადგენელი ხა მაგრამ მეორე ტურის მოგება სწორედ აი ამ ნაწილს მიეწერა ხო იმიტომ რომ რეალურად პირველ ტურზე პასუხისმგებლობა ჰქონდათ აღებული კობახიძეს და ამ ახალ ჯგუფს და მათ ვერ მოახერხეს პირველ ტურშივე გამარჯვება. ამის შემდეგ მოუწოდა თავისუფალ გვარდიას ივანიშვილმა მეორე ტურში მოხდა ძალების მობილიზება, ყველაფერი აბსოლუტურად ეს და ყველაფერს თავი დავანებთ, შედეგი დაიდო ის, რომ აი ამ ძველმა გვარდიამ მოახერხა მეორე ტურში გამარჯვება. ანუ უპირატესობა აიღეს ამ ახალგაზრდებთან დაკავშირებით. არა, ვერ დაგეთანხმებით სამწუხაროდ, ბოდიშს მოხდით. არა, რას ლაპარაკობთ? კი, ვერ დაგეთანხმებით, რომ რახანის გვერდი, იმიტომ რომ არ ყავთ მათ ახლა რეალური მომხრეები, უბრალოდ იხმეს ახლა ყველა, რო თქვა აი ყოფილი მომხრე თქვა და შემდეგ და შეთორე ისე ხა არ ამგონია ხო თქვა ახლა ადამიანი რომელიც აცხადებს რომ თქვა ქუთაისში ნავსადგურს ქუთაისის სანავსადგურო ქალაქად გადაიქცეს მაგათაც რომ ის იყოს თქვა ესეთი ავტორიტეტული პოლიტიკოსი ხო არა უბრალოდ თქვა მათ უხმეს და ხა მეორე ტურსაც ეხება გადამწყვეტი როლი ამ შემთხვევაში სხვა ფაქტორებმა შეასრულეს ხო იგივე თქვა ცხადია რომ ვინ მიიწერა
ეს გამარჯვება. ამას ვინ მიიწერა და ვინ დაიბრალა გამარჯვება, ამას გულისხმობთ, რომ ცხადია სხვა ფაქტორებმა და არა მაინც იმ კონკრეტული ადამიანების გამოჩენა. პირველ რიგში თქვათ, ხო, თქვათ იქ ივანიშვილმა იქ ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლებმა მათ მოახდინეს ადმინისტრაციული რესურსის მობილიზება, ჩვენ ვიცით, რომ და საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ასე ვთქვათ, შემოწირულობები 75%-ზე მეტი მოდიოდა სალომე ზურაბიშვილზე, იქ სხვადასხვა ბიზნესმენები, რომლებიც ხელისუფლებასთან არიან დაახლოებულები ამ შემთხვევაში, ხო? გარდა ამისა, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები, თქვათ, რომლებიც თქვათ ესე იგი რეგიონულ პარტიულ სტრუქტურებთან ერთად იყვნენ თუნდაც საარჩევნო კამპანიაში, იქ ხდებოდა, ვიცით, მოსახლეობის მოსყიდვა, იქ დაშინება, თქვათ, ხო, ადმინისტრაციული რესურსი იყო გამოყენებული და ამიტომაც ახლა ძველმა გვარდიამ ამ შემთხვევაში არანაირ არც სულს მაგაზე საუბარი მართლა დროის დაკარგვა ამაზე არ გქონს, ხო? უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ შემდეგზე. აი ამ პროცესზე რა ხანახა აღნიშნეთ აი სასამართლოში მიმდინარე არ არის გამორიცხული რომ და კარგია ეს თუ ეგრე არის, მაგრამ არ ვიცი რამდენად გამოიტანს ხელისუფლება დასკვნას აი ამ შეცდომიდან, მათ დაინახეს, მათ მაინც გაანალიზეს პირველი ტურის შედეგები. თუ ეს გაანალიზეს, ძალიან კარგი არის, ხო? ივანიშვილი გამოვიდა, გახსოვთ რა ერთი წელი მაცალეთ და პირდებით რომ გამოვასწორებთ მდგომარეობას, ესეთ ივანიშვილი არ უნდა პირდებოდეს, ხას მას არავითარი სახელმწიფო თანამდებობა არ უკავია ხა, ხო? აქედან ჩანს რომ თქვა ვის ხელში არის თქვა მმართველობის სადავები. იყო და არის, ხო, ვიღაც ხო, რა პროცესი ვის მას არ უკავია სახელმწიფო თანამდებობა, მას უკავია პარტიული თანამდებობა, ამაზე კი მე როდესაც მე მკითხეს, რომ დაიკავეს თუ არა ივანიშვილის სახელმწიფო თანამდებობას, მე ვთხარი არა ის დაიკავეს ხოლმე პარტიულ თანამდებობას და აიცილებს თავიდან პასუხისმგებლობას სახელმწიფოს პასუხისმგებლობას ყოველთვის ეყოლება განტევების ვაცი. ხან ღარიბაშვილი იქნება, ხან კვირიკაშვილი იქნება, შეიძლება მომავალში ბახტაძე გადაიქცეს, თვითონ კარგია ივანიშვილი ხალხს სრულავს, მაგრამ აი იქ ერთმა პრემიერმა არ გაამართლა, მეორე ხო იცით როგორ ხდება, ხო? ეხლა აი მეორე პრემიერის საკითხიც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ მთავრობა და ეს მეორე პრემიერის მიერ ან ბახტაძეს გულისხმობ დაანონსებული რაღაც რეფორმები და ასე შემდეგ არის შედეგიანი, იგრძნობ თქვა ქვეყანამ, ჩვენ დავიწყოთ ეკონომიკას საუბარი და ვეღარ გავაგზავნეთ ამ სხვა მიმართულებით წავედით, ხო? თუნდაც ის აი მთავრობის საქმიანობა ერთი მხრივ გვაქვს პრობლემები პარტიის შიგნით, რაც გამოჩნდა დღეს ეს დღეებია პარლამენტში, როგორ არის დაპირისპირებული მმართველი გუნდი და სხვათა შორის ნაციონალური მოძრაობა ისე წავიდა ხელისუფლებიდან, რომ შიდა დაპირისპირება არ ყოფილა. ანუ ეს თქვა რაღაცა გუნდების დაპირისპირება მიუხედავად იმისა, რომ მუდმივად იმ წლების განმავლობაში მუდმივად ისმოდა ის, რომ იყო თითქოს დაპირისპირება, მაგრამ ეს არ გამოჩენილა, გარეთ არ გამოსულა და აი ამ დაპირისპირებას, რაც მოხდა შევარდნაძის ხელისუფლების პერიოდში, ხო? ეს არ მომხდარა სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდში. თუმცა ნაწილმა დატოვა, იყვნენ ადამიანები, ვინც დატოვეს ნაცმოძრაობა. ეს გულისხმობ მე როდესაც უკვე შეიცვალა ხელისუფლება. არა, მანამდეც, ცალკეული ადამიანები. ხო, ბურჯანაძე და გასაგებია ესენი, რომლებიც თქვა რაღაცა უკმაყოფილების გამო, მაგრამ არა გუნდის დაპირისპირება და გუნდის განხეთქილება, აი ამას გულისხმობ. ხო, გუნდებს შორის კლანური დაპირისპირებას არ ქონდა ადგილი მართალი. კი, აი ეხლა ეს უკვე დაიწყო, დავინახეთ რომ დაიწყო პროცესი, გუშინ მოვისმინეთ, ხო, ერთმანეთს ემუქრებოდნენ უკვე ბესელია და კილაძე, ხო, რაღაცა უკვე მუქარაზეც კი გადავიდნენ ერთმანეთის მიმართ, ანუ რეალურად ის პროცესებს ხედავთ, რაც თითქოს 10 წლის წინ უნდა 15 წლის წინ უნდა დასრულებულიყო. კი, მოგახსენეთ ამასთან დაკავშირებით. ხო, ანუ მე რა სამეცნიერმა რჩება. ანუ შესაძლებელია თქვა, ხო, იქ ივანიშვილმა მასთან დაახლოებები პირებმა გაითვალისწინეს პირველი ტურის შედეგები, რომ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი უკმაყოფილოა ხელისუფლების საქმიანობით. ანუ ზურაბიშვილმა მიიღო 40%, ხო? 40-38 მიასწრე, ხო? ანუ ეს ნახევარზე ნაკლები, ხო? და ნახევარი გამოცხადა და იმის ნახევარს ნაკლებმა, ანუ 40%-მა ვით გამოცხადა არჩევნებზე, თქვა მისცა ხმა ზურაბიშვილს, ხოლმე და ხოლმე. და ხელისუფლებამ დაინახა ამ შემთხვევაში, რომ ასე იგი მას ბევრი ადამიანი ხარს არ უჭერს ქვეყანაში და ის რომ მეორე ტურში ზურაბიშვილმა ბჭყალებში გაიმარჯვა, ეს იმიტომ მოხდა, რომ თქვა დარღვევებს ჰქონდა ადგილი, ხო, ბუნებრივია მასწორდა და ჩვენ ნახეთ ეს კადრები როგორ ყრიდნენ, თქვა საარჩევნო ყუთებში ბიულეტენებს და ამავდროულად, ხო? მაგრამ ხელისუფლებას რა თქმა უნდა სურს გარკვეულწილად რომ მომავალში რომ მისი რეიტინგი გაიზარდოს. შესაძლებელია ამ შემთხვევაში თქვა მოხდა რა, რომ ისინი ცდილობენ რომ ჩააჩოჩონ
ისინი ატარებენ გარკვეულ შიდა კვლევებს არ არის გამორიცხული, თუ იქიდან გამომდინარე ვინც სარგებლობს უფრო მეტი სიმპათიით, თქვა ქართულ ოცნებაში, ხო? შესაძლოა არ არის გამორიცხული, თუმცა ეს არ საჯაროვდება, ასე თქვა, მაგრამ არ გამოვრიცხა, რომ ყავდეთ, თქვა, შესაბამისი, თქვა, ექსპერტები და არა თქვა ზურაბი გვაოსნაირი, რა თქმა უნდა, მაგრამ შეიძლება სხვები დაიქირავეს ამ შემთხვევაში, თანხა გააჩნიათ მაგ, ხო? ესე იგი, რომ ვინც სარგებლობს უფრო დიდი სიმპათიით და შესაძლებელია ხელისუფლების ცდელობა დღეს რომ გარკვეულწილად მეორე პლანზე გადაწიონ, თქვა ის ადამიანები, ვინც ასე თუ ისე თქვა იწვევს მოსახლეობაში გაღიზიანებას. ჩემს არის ბესელი ეს ფაქტორი გარკვეულწილად იწვევს გაღიზიანებას მოსახლეობის მნიშვნელოვან ნაწილში, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე რომ ვიცით რომ ნუ თქვა ელისაშვილს ასე თუ ისე ხო, მაგალითად რაღაც რეიტინგი გააჩნია, ხო? ნუ ყოველთვის მერის არჩევნებში მეორე ტურზე გავიდა. დაიკავა ისეთი პოზიცია, რაც არასამთავრობო სექტორი, ოპოზიცია, საზოგადოების უდიდესი ნაწილის პოზიცია დაიკავა ბესელია, აი ამ შემთხვევაში. არა, ნუ მითომ ხო, მაგრამ ნუ რეალობა სხვა არის. დემოკრატობანაც თამაშობს. ეხა გახდა დემოკრატი თუ ეხა პოლიტპატიმრებს თუ უშვებდა, მაშინ თქვა რატო არ იყო დემოკრატი, ხო? ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმრებს, ხო? ანუ შესაბამისად მე ესე მგონია, რომ იქიდან გამოდე ელისაშვილი რატო ვახსენე, ხო? ასე თუ ისე მოსახლეობის გარკვეული ნაწილი მას ენდობა და მისი განცხადებები, რომ იქ სიაში ცვავდნენ გარკვეულ ადამიანებს პოლიტპატიმრის სტატუსი და ასე ვიცით, ხო, შედეგებიც ნახეთ, ხო? ესე იგი მერე თქვათ იგივე თქვათ სამსართულიანი სახლი თქვათ იქ აჩვენეს ხო ბესელის ანუ გარკვეულწილად მოსახლეობის გარკვეულ ნაწილში იწვევს თქვათ ხო თქვათ იგივე თვითონ ოცნების მომხრეებში თქვათ უფრო ესეთი ალბათ მიუღებელი ფიგურაა და ალბათ მე ესე მგონია თქვათ მიზეზი თქვათ გახავთ ის რომ თქვათ გარკვეულწილად ხელისუფლება შეიძლება სურდეს მოცილება გუშინად შეეხება გუშინდელ მომენტს რა სიაზე ვერ გუშინ საკუთამოვლენებს ხო რა მოსამართლეების სიაზე ვერ შეთავაზ ეს არის უფრო საბაბი ანუ ჩვენ ვიცით ხო მიზეზ და საბაბ შორის განსხვავებაა ხო ერთი არის მიზეზ და მერე თქვა საბაბს ეძებენ რომ რაღაცა კონკრეტული ნაბიჯები ვიღაცამ გადადგას ან არ გადადგას ხო მე ესე მგონია თქვა გუშინდელ მოვლენები ეს უფრო საბაბი მაგრამ მიზეზი არის რომ გარკვეულად სურვილია რომ ჩააჩოთონ გარკვეული ადამიანები ხო მე ესე მგონია და ჩამოაცნო სახელმწიფო სადავეებს როგორც ასეთი ხო არ არის გამორიცხული რომ მომავალში ვიხილოთ სხვა ესე თქვა მოვლენები არ არის გამორიცხული ახლა თქვა თვითონ ბესელიაც იმუქრება რომ რაღაცებს ვიტყვი თქვა რაც ვიცი და აქედან გამომდინარე ისე ისე კომპრომატების ომთან ქონდა საქმე 2019 წელს და არ მოხდეს ფოკუსირება ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემის მოგვარებაზე როგორც საქართველოს ტერიტორიალობის პრობლემა მე არ ვიცი აქ რომ 2019 წლის პრობლემა გადაწყდება მაგრამ რაღაც ნაბიჯები მომავლისკენ რო ვიყურებოდ და არა ის ვინ რა თქვა რატო უპირისპირდება ერთი პირი მეორეს და ამავდროულად და ამავდროულად მე ესე მგონია რომ საზოგადოების ხელისუფლების და საზოგადოების პრიორიტეტი უნდა იყოს როგორ უნდა გადაჭილიქდეს კონკრეტულ სოციალ-ეკონომიკური პრობლემები, ტერიტორიალურ პრობლემები. პოლიტიკური იგივე დაიწყო საუბარი საარჩევნო პროცესზე. ყველაფერზე კი. აი ყველაფერზე თითქოს მართლა შეიქმნა ისეთი ფონი, რომ ანუ ახალი წლების შემდეგ, როდესაც ფაქტობრივად იწყება ახალი წლის ცხოვრება, ახალი წლიდან ცხოვრება, ეს საკითხები აღარ იქნება აქტუალური და ხელისუფლების შიდა დაპირისპირებაზე გადავა აქცია. კი, ამას აქტუალური უნდა იყოს, თქვენ რაც დემოკრატიის თვალსაზრისით. ერთ-ერთი თავი საკითხი უნდა იყოს, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები აქ მე იმდანაც თქვა, როგორც საქართველოს რიგით მოქალაქე, ჩემს პრიორიტეტი არის ამ შემთხვევაში არა ადამიანის საპარლამენტო არჩევნების გამართვა, არ პირველ რიგში ცვლილება. რა თქმა უნდა, როგორ დაკავშირებით, რომ ეს მაჟორიტარული სისტემა გაუქმდეს, რომ 73 მაჟორიტარი არჩევა აღარ მოხდეს და რეალურად ყოველთვის, მათ შორის ნაცმოძრაობის მმართველობის დროსაც იმარჯვებდნენ სახელმწიფო კანდიდატები, რაც აძლევდა საშუალებას, დღეს მისცა საშუალება უბრალოდ 2016 წელს ქართულ ოცნებას, მანამდე ნაცმოძრაობას, რომ მათ ყოველდღე საკონსტიტუციო უმრავლესობა და საკონსტიტუციო უმრავლესობა მე ესე მგონია, თქვა დემოკრატიისთვის ეს არ თამაშობს აღნიშნული, თქვა პოზიტიურ როლს. ამიტომაც მე ესე მგონია საარჩევნო სისტემის ცვლილება უნდა იყოს თავარი პრიორიტეტი უკვე 2019 წელს და ნუ თუ ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში არ გაითვალისწინა გარკვეულად ესე 2018 წლის პირველი ტურის შედეგები საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტურის შედეგები და გარკვეულად დააპირა რომ უფრო თქვა მეტი რეფორმატორი შეიყვანოს თქვა თავის გუნდში კარგი იქნება მაგრამ რამდენად ხელისუფლება გააკეთებს დასკვნას ეს საკითხავია ხო იმიტომ რომ ჯერჯერობით სამწუხაროდ თქვა ჩვენ ხედავთ იმას რომ გარკვეულად ხელისუფლება დარწმუნებულია იმაში რომ თქვა აი როცა შევძლებთ თქვა მაშინ გავიმარჯვებთ აი მოვიდომეთ და გავიმარჯვებთ ხო 5 კილო კარტოფილი დავარიგეთ და გავიმარჯვებთ ხო
614,000 ხმა მიიღო ზურაბიშვილმა პირველ ტურში, მაგრამ მეორე ტურში 1,100,000-ზე მეტი ხმა მიიღო, ხო? ანუ მომავალში თუ ხელისუფლებას ეს განცდა გაუჩნდა, რომ ის არის დაუმარცხებელი, ხო? მაშინ ბუნებრივია თქვა საქართველოს ვერ გამithარდება, საქართველოს ვერ წავა წინ, საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტები ვერ გამithარდება. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, მსმენელებს უნდა დავემშვიდობოთ. ნახოთ, ანუ რაღაც წელს ვასრულებთ მაინც ისეთი პოზიციიდან, როდესაც თითქოს მაინც არაფერი არ არის გარკვეული და მაინც მოლოდინის რეჟიმში ვართ. მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ანალიტიკოსი, პოლიტოლოგი ნიკა ჩიტაძე და სატელეფონო ჩართვა გქონდა ასევე ანალიტიკოს გია ხუხაშვილთან ერთად, ვინც ვერ მოგვისმინეთ პირდაპირ ეთერში, ტრადიციულად ჩვენი ჩანაწერის მოსმენა შეგიძლიათ პირველი რადიოს ვებგვერდზე და Facebook-ის ჩვენს გვერდზე ქართული ასოებით პატარა პოლიტიკა. ჩვენ ახალი წლების შემდეგ დავბრუნდებით და ცხადია ისევ პოლიტიკურად მნიშვნელოვან თემებზე ვისაუბრებთ. დღეს გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე წინასწარ ყველას გილოცავთ ახალ წელს. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა.